მოგესალმებით, მე ვარ ხელოვნებაცოდნე სალომე ჭანტურიძე და კლუბ ფასკუნჯთან ერთად წარმოგიდგენთ მსოფლიო ხელოვნების კურსს უფროსებისათვის. კურსის ფარგლებში განვიხილავთ სხვადასხვა კულტურებისა და ცივილიზაციების მხატვრულ მიღწევებს, ურთიერთკავშირს და განვითარების თავისებურებებს. ვისაუბრებთ ისტორიულ და თანამედროვე ხელოვნებაზე. დავიწყებთ ადრეული კულტურებიდან, მაგალითად უძველესი ეგვიპტე, ანტიკური საბერძნეთი, რომი და დავასრულებთ თანამედროვე ხელოვნებით. განვიხილავთ რეგიონალურ ხელოვნებას, აგრეთვე მხატვრულ მიმდინარეობებს, მათ გავლენას მსოფლიოს ხელოვნებაზე. მაგალითად, შევეხებით რენესანსს, ბაროკოს, რომანტიზმს, რეალიზმსა და სხვა. რაც მთავარია, ქართულ ხელოვნებას მსოფლიო ხელოვნების კონტექსტში გავაანალიზებთ. გეპატიჟებით, ვისაც გაინტერესებთ მსოფლიო ხელოვნება, გიყვართ მოგზაურობა, გსურთ მუზეუმში შესვლისას ზუსტად იცოდეთ, რას ათვალიერებთ, ეს კურსი თქვენთვის არის. ერთად გავეცნოთ მსოფლიო შედევრებს, რა შექმნა კაცობრიობამ ისეთი, რაც ყველა კულტურულმა ადამიანმა უნდა იცოდეს. კურსი გაიმართება ფასკუნჯში და 15 3 საათიან შეხვედრას აერთიანებს. გელოდებით.